ფოჩი დოკუმენტური ფილმის გადაღება მიმდინარეობს გერმანულ-ფრანგული საზოგადოებრივი ტელეარხი არტე შავი ზღვის აუზის ქვეყნებზე დოკუმენტურ ფილმს იღებს. არტე TV-ს დაინტერესება კოლხეთის ეროვნულმა პარკმა და ისტორიულმა შუქურამ გამოიწვია, რომელიც 1864 წლიდან დღემდე ფოთის საზღვაო სივრცეში ნაოსნობის უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. შუქურა საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს სახელმწიფო ჰიდროგრაფიული სამსახურის შემადგენლობაში შედის. გერმანიაში ბევრისთვის უცნობია საქართველო, წარმოდგენაც არ აქვს თუ სად მდებარეობს ის. ჩვენი მიზანია ევროპას გავაცნოთ თქვენი სამშობლო თავისი კულტურითა და წესჩვეულებებით. მთლიანობაში კეთდება 5 ფილმი, თითოეული 52 წუთიანი იქნება. აქედან ერთ-ერთი საქართველოს ეძნობა რუბრიკას, ჰქვია არტე აღმოჩენა. აღარ რეიტინგული ფრანგულ-გერმანული საზოგადოებრივი ტელეარხი არტე, რომელიც მთელი ევროპის მასშტაბით მოუწყებლობს, იღებს დოკუმენტურ ფილმს შავი ზღვის აუზის ქვეყნებზე. არტეს ინიციატივით გადასაღებად ერთ-ერთ ლოკაციად საქართველოს შავი ზღვის პირეთში შერჩეული იქნა საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახელმწიფო ჰიდროგრაფიული სამსახური, რომელიც უსაფრთხო ნაოსნობას უზრუნველყოფს საქართველოს საზღვაო პასუხისგებლობის სივრცეში. ფილმში აისახება ჰიდროგრაფიული სამსახურის საქმიანობა და ასევე ფოთის შუქურა, რომელიც არამარტო სანავიგაციო ფუნქციას ასრულებს, არამედ თანდათანობით იქცა ტურისტულ დესტინაციად. რეჟისორის განცხადებით, მაყურებელი დოკუმენტურ ფილმს 2018 წლის გაზაფხულზე იხილავს.